ეს არ გამიხარდება მეთქი, არა არის, გამიხარდება თუ დარჩება ჩაქვში, მაგრამ ვინც ბათუმი ზახლოა, პრობლემა არ არის. ამიტომ უყურეთ როგორ არის. უყურეთ როგორ არის. ეს ამ ავტომობილს ვინც მიიღებს, ის მთელი მისი ცხოვრება იქნება ბედნიერი. და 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 ზვიად მიქელაძე. ზვიად მიქელაძე. ზვიად მიქელაძე. თუ არ არის, თავიდან უნდა გამოაცხადოს, თავიდან უნდა გავათამაშოთ. ზვიად მიქელაძე. ესეც აჭარაში დარჩა, მე მგონი, ხო ეს მანქანა? ზვიად მიქელაძე. მოდის. არის. ზვიადი, შენ გქონია ძმაო ბედი, მოდი და ვინ ხარ, რა ხარ, მალადეც შენ ძმაო. ამას ქვია იხბალი. აგიშო ჩაქმელიანა? სად ცხოვრობს, სად? ზვიადი, სად ცხოვრობს? ჩაქვი! გაუმარჯოს ჩაქველებს! ზვიადი, სადა ხარ? მოდი შენს ბავშვებთან ერთად. მოდი, მოდი ზვიადი. გილოცავ. გილოცავ და რა ვიცი. ეს არის ბედი, ეს არის იღბალი, ეს არის მოგება, ეს არის სიყვარული და ეს არის კარგი კაცი რო ხარ, კარგი კაცი რო ხარ, აგერ გაგიმართლა, ხო ხედავ? ესე არის. ადრე უნდა ადგე რომ გაგიმართლოს. და ალბათ დღეს ადრე ადექი შენ ეთყობა, აი ეს შენ და კარგად ადგა, კარგად. გაიწიეთ ცოტა იქით, გაიწიეთ. ზვიადის გაუმარჯოს! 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 ზვიადი, ეს პირველი ელექტრომობილი ჩანში. აი ეს აი, კაცურად თქვი, ეს ხო არის ნაღდი გათამაშება? ნამდვილად გეთანხმებით, ნაღდი გათამაშება, იმიტომ რომ ერთი ნომერი გქონდა მოთავსებული ყულაბაში და ვაპირებდი სახლში წასვლას. ეხლა ბაუშვები შეწუხდნენ, მაგრამ გავდიოდი ჭიჭკარში და ოსმად მოგვესმა სახელი გვარი ჩვენი, რამაც ძალიან გაგვახარა რა, ძალიან დიდი მადლობა ამ შანსისთვის, ამ ბედნიერებისთვის, შვილების გახარებისთვის, ოჯახის და ძალიან დიდ და ბევრ წარმატებებს გისურვებთ თითოეულ თქვენ.